წმინდა 100,000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას ოპატაშვილი შემოგვიერთდა. ქრისტე აღსდგა. გეშმარიტად, მოგესალმებით, გაიხარეთ. გვანდოთ, მამა ლუკა. სანამ უშუალოდ საუბარს დავიწყებდეთ იმ თემაზე, რომელიც დღეს შევარჩიეთ, ეს არის ლოცვა, თუ რა ძალა აქვს ლოცვას. მანამდე ვისაუბროთ იმაზე, მამა ლუკა, გეძლევათ საშუალება თქვენი აზრი გამოხატოთ ამასთან დაკავშირებით. გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო ჩვენი ქვეყნისთვის, მართლმადიდებლური ქრისტიანებისთვის. წმინდა სინოდის კრება შედგა და სამი პატრიარქობის კანდიდატი გამოვლინდა. რა მნიშვნელობა ჰქონდა ამ დღეს ჩვენთვის და თქვენი მოსაზრება, რომ თქვათ ამასთან დაკავშირებით? სასიხარულოა ის, რომ ყველაფერი კანონმდებლობის მიხედვით წარიმართა და სწორად გადადგმული ნაბიჯი მომავალში სიკეთეს გამოიწვევს, რა თქმა უნდა, ასე რომ რასაც ვთესავთ სიკეთეს მოვიმკით. და ღმერთი შეგვეწიოს ამ ჩვენს უძველეს ქრისტიანერს, რომ ჩვენი ცხოვრება ზოგადად ღმერთისაგან მიმავალი იყოს და კანონმდებლობა შეესაბამებოდეს. კანონი ზოგადად სიტყვა ბერძნულია და სწორ ჯოხს ნიშნავს. ანუ როდესაც ადამიანი სწორ ნაბიჯებს დგამს, აი ამას ნიშნავს კანონი და თავისთავად ქრისტიანები უნდა ვიყოთ ისინი, ვინც სწორ ნაბიჯებს გადავდგამთ. მადლობა ღმერთს, რომ ასე მიმდინარეობს და ღმერთმა მშვიდობად და სიკეთით ყოველივე აგვასრულებინოს, რაც ღვთისთვის სათნოა და ჩვენი სამშობლოსთვის აუცილებელი და თითოეულ ჩვენთაგანის ცხოვრებისათვის საწადელი კი. ამინ, ღმერთმა გისმინათ. მამა ლუკა, რაც შეეხება ჩვენ სასაუბრო თემას, უნდა ვისაუბროთ ლოცვაზე, თუ რა ძალა აქვს ლოცვას და როგორ უნდა წარმოთქვამდეს ადამიანი, რას უნდა უკვირდებოდეს მართლმადიდებელი ქრისტიანი, როდესაც უფალს მიმართავს, ვინაიდან ლოცვა ეს არის საუბარი უფალთან. ეს არის საუბარი უფალთან და ეს არის ურთიერთობა უფალთან. არა მხოლოდ ბგერებით საუბარი, არამედ საერთოდ ურთიერთობა ღმერთთან. იმიტომ რომ ღმერთთან, აი მაგალითად ჩვენ ვინც გვიყვარს ადამიანი, ვთქვათ, მეგობარი, მასთან რა თქმა უნდა სიტყვითაც შევდივართ კონტაქტში, მაგრამ იქ თვალს უხარია, გულს უხარია, იქ ერთად ვსხდებით, ერთად გვაქვს ურთიერთობა და რაღაცა აუცილებლად ვეძებთ სიხარულს. იმიტომ რომ ახლობელი ადამიანი სიხარულს განგაცდევინებს და მარტო ლაპარაკისთვის არ ვართ ახლობელ ადამიანთან და მარტო ლაპარაკისთვის არ ვართ მეგობარი მეგობრისთვის. იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს სიხარული უნდა მოუტანოთ და ახლა მით უმეტეს ღმერთთან ურთიერთობაში აუცილებლად უნდა განიცადოს ადამიანმა სიხარული. და ზოგადად თუ ვიტყვით ქართულ სიტყვას სიხარულს, მისი წარმოშობა ბერძნულია და ბერძნულშიც იგივეს ნიშნავს ხარა. ანუ ღვთის მადლის გადმოსვლას ადამიანზე. ესე იგი, ადამიანი, როდესაც იხსნება ღმერთის წინაშე, ადამიანი, როდესაც ნაბიჯს დგამს ღმერთისაკენ, რა თქმა უნდა, ღმერთიც მზად არის, რომ შენთან ურთიერთობაში შემოვიდეს და აი რა ემოციაც ეუფლება ადამიანს, ამას ნიშნავს სიტყვა ხარა, ანუ საღვთო მადლის გადმოსვლას ადამიანზე. ესე იგი, ჩვენ სიხარული დაგვეუფლება აუცილებლად ღმერთთან ურთიერთობით. გარდა ამისა, საოცარი ენა გვაქვს და 64 გვაქვს სიტყვა. ანუ სამებას პლუს მეოთხე და აი მეოთხეთ რო გრძნობ თავს ყოველ წმინდა სამებაში, ეს არის უბრალოდ სასიხარულო კი არა, ეს არის 64. და ანუ ლოცვა საბოლოო ჯამში იწვევს 64-ს. თუ არ ულოცულობ, ან ლოცვას მიჭერს, აი ეს არის უსჯულოებისა და ცოდვების შემოჭრილი ცოდვების ბრალი, ისე როგორც მაგალითად შეიძლება ადამიანი ჯანმრთელობა დაეკარგოს, თქვათ, აი გრიპი შეეყაროს, ან რაღაცა ფრჩხილი ედგინოს და ის მერე წყობიდან გამოდის. აი ჩვენ და მე არ ახარ ბუნებრივ მდგომარეობაში. აი ასევეა ლოცვაც. თუ რაღაცა შემოჭრილია ცუდი და სულიერი დაავადება მიმდინარეობს ჩვენში და სულიერი ვირუსია შემოჭრილი ცოდვის სახით, ადამიანი არ ლოცულობს. ან ადამიანს ეზარება ლოცვა, ან ადამიანს არ უნდა ლოცვა.
ამიტომ ამბობს უფალი, რომ სასუფეველი ღვთისა იძულებისო და ვინც აიძულებსო თავის თავს, ის დაიმკვიდრებსო მასო. ანუ რაღაცა სანამ წმინდანი გახდები, შენი თავი რაღაცა იძულებაში და რაღაცა წესრიგში უნდა მოაქციო. მაშინ, როდესაც ხშირად ხდება ხოლმე ლოცვის დროს, როდესაც გონება ეფანტება ადამიანს, სხვადასხვა ფიქრები, აზრები შემოდის ხოლმე ამ დროს და ძალაუნებურად ატან უკვე თავს ძალას, რომ წაიკითხო ლოცვა დაასრულო. აი ამ დროს როგორ უნდა მოიქცეს მლოცველი? უნდა გააგრძელოს თუ უნდა შეისვენოს, დაასვენოს ფიქრები და შემდგომ ისევ მიუბრუნდეს ლოცვას? არა, ესე არა. შესხოვოს უფალს, რომ ძალა მომადლოს მას. ჯერ პირველ რიგში უნდა გამოყოს დრო ამისათვის. მოიცალეთ და გულისხმა ხავთ რამე თუ მე ვარ ღმერთი, ამბობს უფალი. ანუ როდესაც ლოცულობ, უნდა მოიცალო ამისათვის. ეხლა იცლი საკვები რომ მიიღო, იცლი რომ დაისვენო, იცლი რომ თქვათ სამსახურში წახვიდე და ამ ქვეყნიური სარჩო მოიპოვო. ამისთვის იცლი გასართობადაც შეიძლება მოიცალოს ადამიანმა, მაგრამ აი ღმერთისთვისაც უნდა მოიცალოს ადამიანმა. რომ პირველ რიგში არ ეჩქარებოდეს. თუ გეჩქარება და შინაგანად ესე იგი შეშფოთებული თუ აღშფოთებული თუ რაღაცა სიჩქარე გაქვს შიგნით, შენი გული ვერასდროს სიმშვიდეს ვერ იპოვის. ამიტომ ასეთი ლოცვა ერთხელ, ორჯერ, სამჯერ მერე ჩაქრება. ამიტომ პირველ რიგში ჯერ დრო უნდა გამოვძებნოთ. როდის შეგვიძლია რომ ვილოცოთ? აი მაგალითად დღეს მე უნდა დავგეგმო, ხვალ მე ჩემი გრაფიკიდან გამომდინარე, როგორ შევძლებ ლოცვას. წესრიგი ხო ყველაფერში წარმატების საწინდარი, აი ყველაფერში. და მათ შორის ღმერთთან ურთიერთობაში. პირველი ეს და მეორე თუ დროს გამოვყოფთ, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ აუცილებლად სამნაირი ლოცვას გავივლით ერთი ლოცვის დროს. ანუ რო დაიწყებ ლოცვას, მომენტალურად რაღაცა სიხარული და შვება კი არ გექნება. პირველი რაც გექნება, როგორც წმინდა იოანე კიბის აღწერილი აღწერს, სამ სტადიას გადიხარ. პირველი სტადია ეს არის ლოცვას რო დაიწყებ მომენტალურად გაგახსენდება რა პრობლემა, გაგახსენდება წარსული, მომავალი, უაზრობა, აზრიანი, ყველაფერი წამოგესევა ეს აზრები. აი რომელი სტადიაც უნდა დაძლიო. და შედიხარ მეორე სტადიაში, როდესაც ხვდები უკვე რას ლოცულობ. თქვენ ახსენეთ, რომ შეიძლება რაღაცა ლოცულობ და ვერ გაიგო სიტყვები და რა უნდა ქნა ამ დროს. ესე იგი ეს პირველი სტადია უნდა გაიარო და აი მეორე სტადიას უნდა დაელოდო, როდესაც შენ სიტყვებს უკვე გაიგებ. ანუ რას კითხულობ გესმის ამასთანავე და რაღაცა აზრები ხელს არ გიშლის. აი ეს ნეტარი სტადია. ამ დროს განათლებას ღებულობს ადამიანი, იმიტომ რომ რას კითხულობს ეს ღვთაებრივი სიტყვები, ეს არ არის არც ერთი არ არის შემთხვევითი სიტყვა ლოცვაში. და ამის შემდგომ ამ სტადიასაც რო შეერგებს ადამიანი, მერე გადადის აი ამ სტადიაში, რისთვისაც ჩვენ ლოცულობთ. ანუ მოდის მერე სიხარული. აი მერე მოდის სიხარული. პრაქტიკიდან გამომდინარე, ხშირად ვეხები ქრისტიანები როგორ ლოცულობენ, შემიძლია დასკვნის სახით ესეთი რამე ვთქვა, რომ აი უმეტესი ქრისტიანი პირველ სტადიით კმაყოფილდება. ანუ რაღაცა აიძულებს თავის თავს და რაღაცა მოვალეობას მოიხდის. და წარმოიდგინეთ, შეიძლება რომ ფსალმუნის სიბრძნე ვერ შეიმეცნოს, შეიძლება სიხარული ვერ განიცადოს თავისი ლოცვით. და ამისთვის ბევრი შემშლელი ფაქტორია. პირველი რო სიჩქარე და მერე ამ ქვეყნიური აზრები. და როგორ არის იცით, თუ ამ ქვეყნიური აზრები რო წამოგესევა, არ უნდა დაგძლიოს მან. შენ უნდა დაძლიო შენი ყურადღებით. ადამიანი ყურადღებას რასაც მიაქცევს, იქეთ მიდის მერე მთელი მისი ენერგია. და თუ ჩვენ ლოცვაზე გვექნება მთელი ყურადღება, ანუ მთელი ენერგია, მთელი მობილიზება იმ ჩვენი ლოცვის დროს, აუცილებლად შემოიკრიბება ეს ჩვენი უნარები. და რა თქმა უნდა, ადამიანი მიეჩვევა ლოცვას. ერთხელ, ორჯერ, 10ჯერ, 100ჯერ, როგორც გოეთე ამბობს, ყველაფერი ძნელია, სანამ ადვილი არ გახდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნათქვამია. ყველაფერი ძნელია, სანამ ადვილი არ გახდება. და შენ ყველაფერი საქმე უნდა მიიყვანო იქამდე, რომ ადვილი გახდეს. პროფესიონალი ზოგადად ამას ნიშნავს, რომ იმან ის ძნელი საქმეები მაგალითად მანქანისტარება არ არის ადვილი, მაგრამ აი ადამიანმა ავარჯიშა თავისი თავი ისე რომ ადვილი გახდა მისთვის მანქანისტარება და აი
ლოცვაც ესეთია, ის ადვილი უნდა გახდეს შენთვის. ადვილი კი არა, აი როგორც სუნთქვა არის ბუნებრივი, სუნთქვა არის ჩვეულებრივი, აი ასეთი ხდება მერე ლოცვა. იმდენად რომ ამის გარეშე შეუძლებელია. ეს იგივეა რომ არის სუნთქოს ადამიანმა, ეს იგივეა რომ წყალი არ დალიოს. აი რაღაცა სიცოცხლე აი ყველაფერს რაღაცა მოაქვს სიკეთე შენთვის კარგს და ლოცვას სიცოცხლე მოაქვს და ამ სიცოცხლეს რო იგრძნობ, მე არაფრით არ შეწყვიტავ ლოცვას. დიახ, ლოცვა და მარხვა ის განუყოფელია ერთმანეთისგან თავისთავად ხო მამა ლუკა. თუმცა ზოგჯერ თითქოს მარხულობს ადამიანი, მაგრამ ვერ ახერხებს ისე სრულყოფილად ლოცვას ტაძარში დასწრებას, ის დიდი მარხვის პერიოდი იქნება თუ სხვა მცირე მარხვები. შესაბამისად შეიძლება ვერ ლოცულობდეს, სწორედ იმიტომ რომ ვერ გამონახოს შესაბამისი დრო. აი ამ დროს განსაკუთრებით, როდესაც მარხვა ვამბობთ რომ არის ჩვენი სულიერი ასპარეზი, წვრთნა ჩვენი სულისა, ამ დროს არა მხოლოდ ფიზიკური თვალსაზრისით, არამედ სულიერი თვალსაზრისით ყველაზე მეტად ლოცვა გვეხმარება სწორედ ხომ რომ დავძლიოთ ჩვენი გარკვეული სისუსტეები. როგორ უნდა მოიქცეს ამ დროს, რამდენად შესაძლებელი არის რომ ეს ორივე ერთად გახდეს სრულყოფილი და გახდეს ჩვენთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სხვადასხვა მიზეზთა გამო შეიძლება არ დაგველიოს ეს მიზეზები, რასაც ხშირად მოვიხმობთ ხოლმე, რომ ამ თქვა სამსახურში არ მეცალა და ამიტომ ვერ დავესწარი და ასე შემდეგ. სხვადასხვა რიგი პრობლემები არსებობს თავისთავად. აი ამ დროს როგორ უნდა იქცეოდეს მარხვის პერიოდში? პირველ რიგში არ უნდა მოტყუდეს ადამიანი ეკლესიაში სიარული და ფიზიკური მარხვა, ეს არ ნიშნავს მარხვას. ეს მარხვის რაღაცა მცირე ნაწილია, ну ავიღოთ 5%, 10%. ძირითადად მარხვა სიტყვა ნიშნავს თავშეკავებას. როდესაც ადამიანი თავს იკავებს საკუთარი ცუდი თვისებების განხორციელებისგან, საცთურებში შესვლისგან. ეს არის მთავარი მარხვის დროს. და თქვენ ახსენეთ სიტყვა წვრთნა, აი საუბრის დროს და წრთობა, წვრთნა ასკეტური თვისებების გამომუშავება, აი ასკეტიზმი ზოგადად სიტყვა მოდის ბერძნულიზმისგან, ასკეო, ანუ აი მაგალითად თიხისგან რო ფორმას ვაძლევ და ვთქვათ, აი პატარა ჯამს ვაკეთებ თიხისგან, ანუ ფორმას ვაძლევ და მე მას ცეცხლში ვატარებ. და ის მერე ძლიერია. აი შენ თავსაც იგივე უნდა გაუკეთო, შენ თავს ფორმა უნდა მისცე. ამას ქვია მარხვა. როდესაც შენ თავშეკავება გაქვს და სხვათა შორის წმინდა დამავიწყდა სახელი წმინდანის სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი განსაკუთრებულად აღწერს ამას, რომ ადამიანთა, ქრისტიანთა უმრავლესობაო ისე ლოცულობსო, რომ შინაგან სამყაროს არ ცვლისო. ამიტომ აუცილებლად ხიბლში მოხვდებიანო. ჰგონიათო, რომ ყველაფერი კარგად მიდისო და ამ დროს არაფერი არ მიდისო კარგათო. ტყუდებიანო, თავს ვერ აღწევენო რაღაცა მოჩვენებებს და რაღაცა ამ ქვეყნიურსო. ასეთებზე უფალი ამბობსო, რომ უფალო უგუნურ ქალწულებზე გაგვიღეო ჩვენ ხო შენ გემსახურეთო მთელი ცხოვრებაო და უფალი ამათ ეტყვისო, რომ მე არ ვიციო თქვენ ვინ ხართო. ესე იგი, ღმერთთან ურთიერთობა, ანუ მარხვა და ლოცვა ეს ერთი მთელია, როდესაც ადამიანმა ღმერთთან ურთიერთობა უნდა დაიწყოს და ისეთნაირად ჩამოაყალიბოს თავისი თავი, რომ მისი ლოცვა ეს არ იყოს მარტო ბაგეებით ლოცვა. ლოცვა ზოგადად ეს არის ადამიანის მთლიანი დამოკიდებულება ღმერთთან. აი როგორც ვახსენეთ, აი მაგალითად ახლა მე თქვენ მარტო სიტყვებით არ გესაუბრებით, აქ ჩართულია ჩემი გულიც, ჩემი გონებაც, ჩემი ფსიქიკაც და მე განწყობილი ვარ რომ ვისაუბრო. და აი ასეთი განწყობა უნდა გქონდეს ღმერთის მიმართ და არ შეიძლება რომ ადამიანი აი მარტო მექანიკურ ლოცვაზე, ესე იგი სიტყვებით ლოცვაზე ლოცვით დაკმაყოფილდეს. თუ მარტო სიტყვებით ლოცულობს, ეს არის წარმართობა, ეს არის კერთაყვანისმცემლობა. ანუ ადამიანი ვერ გამოდის თავისი პატარა ნაჭუჭიდან. აი მაგალითად მე რაღაცა გამიჭირდა და დავიწყე ლოცვა. ლოცულობ, ღმერთს ხოვრო შემეწიოს, ღმერთს ხოვრო შემეწიოს და ამ დროს რა ხდება, იცით, ცენტრში მე ვარ. ჩემი პრობლემებით და ღმერთი არის ვიღაცა, რომელიც მე უნდა დამეხმაროს. და ამიტომ ლოცულობ და კარგი რომ დამეხმარება, მე შეიძლება შევწყვიტო ლოცვა.
იმიტომ რომ ჩემი მიზანი იყო რომ მე ცუდად რო ვიყავი, კარგად გამختارიყავი და რახან კარგად გავხდი, აღარ მჭირდები ახლა შენთვის მეჩემ. მადლიერება მამა ლუკა. და სწორედ ეს არის რომ ადამიანმა უნდა შეძლოს ღმერთთან ურთიერთობის დაწყება, ურთიერთობის. ქრისტიანობა ზუსტად ეს არის, რომ მე და უფალი, მე და ღმერთი ერთი უნდა გავხდეთ. ანუ 64 უნდა დავამკვიდრო მე ჩემში და ეს მარხვის გარეშე არ გამოვა, მარხვის, ანუ თავშეკავების გარეშე. იმიტომ რომ მე რო ვიბადები უკვე ცუდი თვისებები დამყვება თან, გენეტიკურად. ცუდი თვისებები, ჩემთვის უფრო ადვილია, სანამ ადამიანი წმინდანი არ გახდება, ადამიანისთვის უფრო ადვილია ცოდვების ჩადენა, ვიდრე სიკეთის გაკეთება. უფრო ადვილია ნგრევა, ვიდრე შენება. და აი იგივე ხდება სულიერებაში. ანუ რაც უფრო ადვილია, ის არ უნდა ვაკეთოთ. რაც უფრო რთულია, ის უნდა გავაკეთოთ. შენება ყოველთვის რთულია. ამიტომ ზუსტად ეს შეგნებული პროცესია. ამაში მთელი სულით გული უნდა ჩადოს ადამიანმა. ეს აი სხვა შორის ქრისტიანები პირველ ლოცვას რო ვამბობთ, ეხლა არა, მაგრამ ეს სულიწმინდის მოფენის შემდგომ პირველი ლოცვა არის მე უფეო ზეცათაო ნუგეშინის წემელო. სულიწმინდის მიმართ ლოცულობთ და პირველი სათხოვარი, როგორც კი ქრისტიანი ლოცვას იწყებს, პირველი სათხოვარი ეს არის ღმერთის მიმართ, სულიწმინდის მიმართ, მოვედ და დაემკვიდრე ჩვენ შორის. ეს არის ჩვენი სათხოვარი. და არა ის, რომ აი ღმერთო რომ მე ჯანმრთელი ვიყო, ღმერთო რომ მე წარმატებული ვიყო ამ ქვეყანაში და ასე შემდგომ. ესეც უნდა ითქვას, რომ ჩვენ ადამიანები უმეტეს შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში საწყის სტადიაზე ყოველთვის ადამიანები სიცოცხლეს და ცხოვრებას აღვიქვამთ ამ ქვეყნიური თვალსაზრისით. ღმერთი აღიქვამს მარადიული თვალსაზრისით, იმიტომ რომ მე რო ამ ქვეყნიდან გავალ, სიცოცხლე გაგრძელდება და ღმერთი სწორედ ამას ხედავს, ორსავ სოფელს ხედავს და მე მარტო ამ ქვეყნიურს ვხედავ. ამიტომ მეც ნელ-ნელა უნდა მივეჩვიო, რომ ჩემი სიცოცხლე არის მარადიული. ესე იგი, ჩვენ ქრისტიანები ვართ და ახლა აღდგომა ვიდღესასწაულეთ, ხომ? ის დღეს და ყოველი კვირა დღე ეს არის აღდგომის ხსენების დღე. ის დღეა, როდესაც შენ უნდა გახსოვდეს, რომ შენი სიცოცხლე არის მარადიული. მარტო ამ ქვეყნიური კი არა. ვიღაცამ ჯვარს რო გაცვას, ვიღაცამ რო მოკლას, ანუ უბრალოდ რო გარდაიცვალო, როგორც ხდება. ამით არ წყდება ყველაფერი. მარადიული ცხოვრება და ეს არის სასიხარულო. ამას დღესასწაულობთ აღდგომის დროს. ამიტომ ჩვენც ნელ-ნელა ქრისტიანები უნდა გადავიდეთ, აი ღმერთის თვალით უნდა უყუროთ ყველაფერს. ეს ქვეყანა კი არ უნდა იყოს მთავარი. ორივე ქვეყანა უნდა იყოს მთავარი. აი ჩვენო პატრიარქმა ფერეიდნელების ნათქვამი და ესე ფერეიდნელების ნათქვამი დალოცვა აღადგინა და იხარეთ ორსავ სოფელსა შინა. აი დღეს ქართველები არ ვილოცებით ასე, იხარე ორსავ სოფელსა შინა. უმეტეს ჩვენი დალოცვა იცოცხლე 100 წელი, გაიხარე, გამრავლდი და ასე შემდგომ, მაგრამ იხარე ორსავ სოფელსა შინა. ნახეთ როგორი ფილოსოფიაა აქ და შენ ეს უნდა შეძლო. ადამი რო ცოდვით დაეცა, მეორე ადამიანი ქრისტე მოვიდა და შენ აღგიდგინა მდგომარეობა. მაგრამ ადამის ცხოვრებაში რა ხდება? ბიბლიაში რას ვკითხულობთ, რომ ესე იგი ედემის ბაღში უფალი მიდიოდა და ადამიანთან საუბრობდა, ადამიანს ურთიერთობა ჰქონდა ღმერთთან. მერე მოხდა ცოდვით დაცემა და ცოდვით დაცემის შემდგომაც მივიდა უფალი ედემის ბაღში, მაგრამ ადამი დაემალა. ასე ხდება ეხლაც. ღმერთი თვითონ გვეწვევა ხოლმე. მაგრამ თუ მე ცოდვებით ვარ გატაცებული, ვემალები ღმერთს. თუ მე ღმერთი მიყვარს და ცოდვებზე ვცდილობ, რომ გამარჯვება მოპოვო, მაშინ ვიწყებ ღმერთთან ურთიერთობას. აი ლოცვა და მარხვა სწორედ ამას წყვიტავს. თუ არ ვლოცულობ და არ მარხულობ, ნიშნავს, რომ რაღაცა ამ ქვეყნიურით, ან ცოდვებით, ან უსჯულოებით ვარ გართული და ღმერთი არ მინდა, ვემალები მას. სინდის ვემალები, მაგრამ თუ გადავწყვიტე, რომ მე უნდა სასუფეველი მოვიპოვო, მე ღმერთს აღარ დავემალები. მე დავემალები უკვე ჩემ ცოდვებს და ცოდვის საშუალებებს და კი არ დავემალები, დავანგრევ მათ. დავანგრევ და მოვსპობ.
და ჩვენს მარადეულ ცხოვრებას, სიცოცხლეს, რომელიც შემდგომ გაგრძელდება ჩვენი გარდაცვალებისას, აქვე ვწყვეთ ჩვენ სანამ გარდავიცვლებით თუ გაგრძელდება ჩვენი მარადიული ყოფა, ხო? აი სიტყვა სიცოცხლე თვითონ ამას ხსნის ქართველთა ჩვენი სიტყვა. მე არ ვიცი ანალოგიურ სადა აქვს რომელ ენაში. და ესე იგი სიცოცხლის ფუძე არის ცეცხლი. ესე იგი თუ გინდა რომ იცოცხლო, რაღაცა ცეცხლი უნდა გქონდეს. ასე ჩაგვიდო წინაპარმა. და ცეცხლი უნდა ენთოს ჩემში. ამას ელია წინასწარმეტყველიც ამბობს, პაოლე მოციქულიც ამბობს, რომ ნაპერწკალი ცეცხლად უნდა აქციოს შენში. ეს ნაპერწკალი ღვთისგან გეძლევა და შენ შეგიძლია ჩააქრო და შეგიძლია აანთო. თუ აანთე იცოცხლებ, თუ არ აანთე არ იცოცხლებ. ამ ქვეყანაზევე იწყება ეს პროცესი. რაც შეეხება იმ ქვეყანას, ის ქვეყანა არის გაგრძელება ამ ქვეყნიურისა. გაგრძელება და აი ეს ამ ქვეყანაზევე უნდა დავიწყოთ. არ უნდა ველოდოთ რაღაცას, ორშაბათს არ უნდა ველოდოთ და ამალკა სხვადასხვა სახის ლოცვები არსებობს. ან თქვენ საუბარში ახსენეთ, რომ როდესაც ადამიანი გარკვეულ საწადელს მიაღწევს და სურვილი შეუსრულდება, ესე უხეშად რო ვთქვათ, შემდგომ თითქოს ანებებს თავს ლოცვას. აი რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანმა გამოხატოს მადლიერება, სამადლობელი ლოცვებიც გვაქვს ჩვენ ხომ თავისთავად. აი რა მდგომარეობა არის ადამიანი, როდესაც უკვე წყვეტს უფალთან ურთიერთობას, თითქოს სარგებელი მივიღეთ ჩვენ და შემდგომ ვიყენებს უფალს. გამოვიყენეთ, კი, უხეშად. და ეს ძალიან ცუდია. პირდაპირ რო ვთქვა, ვიყენებთ უფალს მაგეთი ლოცვის დროს. ესე იგი, უფალი კი სხვა რამეს ამბობს. ვისაც მე გიყვარვართო, ჩემი მცნებები დაიმარხეთო. და ვინც ჩემს მცნებებს დაიმარხავთო, ჩემი მეგობარი ხართო. რაც გინდათ ითხოვეთ და მოგეცემათო. ესე იგი, თუ მცნებებს იცავ, მეგობარი ხარ ღვთისა, როგორც უფალი ბრძანებს. თუ მცნებებს არ იცავ, არ ახარ მეგობარი ღვთისა. მაგალითად, მცნებებს არ ვიცავ და ასეთი ცხოვრება მე აუცილებლად ჩიხში შემიყვანს, პრობლემებში მიმიყვანს და მე შეიძლება მე ვილოცო უცებ. ჩემი რწმენიდან გამომდინარე, შეიძლება დავიწყო ლოცვა, მაგრამ როგორც ვთქვით, ჩემი თავი მყავს მე ცენტრში. და მე ვლოცულობ აქედან გამომდინარე, რომ პრობლემას ეშველოს და პრობლემას რო ეშველება, მე ისევ მივდივარ და ისევ მცნებების დაცვის გარეშე ვცხოვრობ. და თუ შენ, ესე იგი, მცნებებს იცავ, ღმერთი გიყვარს. თუ მცნებებს არ იცავ, ღმერთი არ გიყვარს. თუმცა ვინც გინდა იყავი, როგორიც გინდა იყავი, ამას შენ წყვიტავ, მაგრამ აი ღმერთი მაინც შეგეწევა, მაინც დაგეხმარება, იმიტომ რომ თქვენო ადამიანებიო ასე ხართო, რომ შვილმა რო გთხოვოსო, პურიო ქვას მისცემთო, ან თევზი რო გთხოვოსო, გველს ხო არ მისცემთო. ასე და თუ თქვენ ახართო ასეთებიო შვილების მიმართო, მე მით უმეტესო. ამიტომ ღმერთი მზად არის ყოველთვის დაგეხმაროს, მაგრამ საუბარი ის არის, საქმე ის არის, რომ ჩვენ ქრისტიანებმა ზუსტად უნდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს ლოცვა, რას ნიშნავს მარხვა. ეს ნიშნავს ღმერთთან მეგობრობას. ეს ნიშნავს პატიოსნებას. ეს არ ნიშნავს უსინდისობას, ეს არ ნიშნავს ღმერთის გამოყენებას. ეს ჩვენ გვესმის ქართველებს, ზუსტად გვესმის ეს. იმიტომ რომ უსინდისობა, არაკაცობა, ვიცით რომ მიუღებელია ადამიანურ დონეზე და ღმერთთან მით უმეტეს ურთიერთობის დროს. მამაუკა, ვლოცულობთ ჩვენთვის, ვლოცულობთ ქვეყნისთვის, შვილებისთვის, მშობლებისთვის, ნათლულებისთვის, ნათლიებისთვის, მოძღვრისთვის, ასევე მიცვალებულებისთვის. რამდენად მნიშვნელოვანი არის მიცვალებულთათვის ლოცვის რომ აღვავლინოთ ლოცვა? შემწეობა ეს დახმარებაა და ჩვენც ხო გვჭირდება დახმარება რაღაცა მომენტში ვთქვათ ავად გავხდით რაღაცა გვჭირდება რაღაცაში უფრო მეტი წინსვლა გვინდა და ასე შემდგომ ლოცვის ბევრნაირი სახე არსებობს და ესე იგი უნდა ილოცო შენთვისაც და ახლობლებისთვისაც და როგორ არის იცით როდესაც შენ მაგალითად ვინმე არის მირმეს წამოყენება გინდა ფეხზე შენ ფეხზე უნდა იდგე და ამ დროს აქვს შენს ლოცვას აზრი რო შენ ესე იგი მას მიხვიდე და წამოაყენო ძლიერი უნდა იყოს შენ თვითონ ძლიერი კი არ უნდა იყოს მხოლოდ ღმერთის მეგობარი უნდა იყოს ესე იგი უფალი ამბობს ვინც ჩემს ცნებებს დაიცავს მე და მამა მოვალთო და დავემკვიდრებითო მასშიო სული წმინდა ისედაც მკვიდრობს ჩვენში ნათლობიდან გამომდინარე და თუ ცნებებს დავიცავთ წარმოიდგინეთ რომ მე და მამა მოვალთო და აი მე ხდება 64 აი ქართული სიტყვა 64 აქედან მოდის მე და მამა მოვალთ და დავემკვიდრებითო შენშიო
და შენში თუ კვიდრობს ღმერთი, ჩათვალე რომ შენ ღმერთი ხარ უკვე. ღმერთი სამე ხართ და შვილნი მაღლისანიო თქვენ ყოველნიო, არ იცითო? აი წმინდა წერილი ესეთ კითხვას სვამს. თქვენო ღმერთები ხართო და ღმერთის შვილებიო, არ იცითო? რანაირად ცხოვრობთო? ამიტომ წარმოიდგინეთ, ესე იგი ღმერთის შვილს, ღმერთის აი უძღები შვილი მამასთან რომ დაბრუნდა, მამამ სამოსელი პირველი შემოსა და ბეჭედი შეაცვითო ხელსამისე ბეჭედია. ბეჭედი ძალაუფლების სიმბოლოა. ანუ რა ძალაუფლებაც აქვს ღმერთს, ის ძალაუფლება გეძლევა შენ. აი ამას უნდა მიაღწიო და ლოცვითა და მარხვით, სწორედ ამის მიღწევა ჩვენი მიზანი უნდა იყოს ეს. გმადლობთ მამა ლუკა მობრძანებისთვის და როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის და განმარტებისთვის. შეგახსენებთ სტუდიის სტუმარი გახდათ წმინდა 100000 მოწამის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ლუკას უყადაშვილი.